Cristi Arsga, megobrebo, mogiluțav tvoilas, anțmina vesa Sauls. Hristos Vascres, s praznikam vseh. Ese igi rashia sakme. 45 metrze, vesurit, ahal jakans, romelsats me davarkvi. Ცოტა სასაცილოდ ჟღერს, მაგრამ დათვის ბღავილი. Ამ წინაზე ხო ქონდა, რა ქვია, დათვის ფიჭა. Ეხლა არის დათვის ბღავილი. Რა თქმა უნდა, მაგას გაჩვენებთ მერე. Აი, რაღაცეებისგან ესე ვთქვათ, მოვქარგე, რასაც ქვია რა, რასაც ქვია რა, რაც არ დაიწვა აქ და არ გამოდგა, ესე ვთქვათ, ჯერჯერობით. Აი, ესეთ რაღაც მოვქარგე. Მოკლედ, ბევრს არ ვილაპარაკებ. 45 მეტრზე გადავინაცვლებთ ახლა და აგიხსნით ყველაფერს იქანე, ესე ვთქვათ. ხო. ვიმყოფებით არაგვის ხეობაში. Რა თქმა უნდა, ყველა უსაფრთხოება, ესე ვთქვათ, დაცული გვაქვს. აი, რა ვიცი. Ხო, იარაღი გვაქვს M18 MM-ი. Ხო, და წამლებში გვაქვს ახლა ჩვენ სხვაობა. ტყვიის გრამები არის ერთი და იგივე. Მიყვარს ხოლმე რა ეს დაწვილმანება ახსნის ამბავში და მოდით ავხსნით ახლა ცოტა რომ მალეც გამოგვივიდეს. აი, M18 MM-ი, სრული ჩოკი, ანუ 1 მმ გვაქვს, 5-5 ტყვია. Ესე იგი 32 გრამი არის გამყოლიანად. ეხლა ვიაგიხსნით რა არის გამყოლი და რა არის ფრთები. აი, ესე, აი, უდიერად არის დატენილი. ესე იგი 2-0 ჩვენ წამალი გვაქვს, რაღაცა სოკოლის მსგავსი, მაგრამ ეს არაა სოკოლი, რომ იცოდეთ. ამასინათ 2-2 დავტენილი და კინაღა მხრები გამაცალა. ეს არაა სოკოლი. Ეს როგორც მე მითხრეს, ერთ დროს რაღაცა ფუჭვაზნებს შლიდნენ და სოკოლად საღდებოდა. Ну, როგორც თქვენს, მე არ ვიცი, მე მოკლედ არ ვადასტურებ ამ ფაქტს. Ხო, მოკლედ ეს 2-0. Ხო. 5 ტყვია. ტყვიას რაც შეეხება. Აი, ეს არის ჩვენი გამყოლი. Da, ეს არის ჩვენი ტყვია, ახლა ვიგაჩვენებთ. Ოღონდ ეს არის კიდევ დასრულების, ესე ვთქვათ, ეტაპზე. Ხედავთ, ხო, არის ექსპანსიური და ცხვირის გაუქმებაზე ვმუშაობ ამჟამად. Ცხვირის გაუქმებაზე, ეს ცხვირი რო საერთოდ არ დარჩეს ხოლმე. აი, ესეთი რაღაც. ტყვია არის ახლა 29 გრამი, 29 გრამი. გამყოლი არის 3 გრამი. გამოგვივიდა რაღა თქმა უნდა 32 გრამი. 32 2-0-ზე. ხო. ფრთები გვაქვს, სათითაო ფრთა არის. თითო გრამი. Ну, ფრთების წონას აღარ ვათვლი ხოლმე, გამყოლიანად ვითვლი, მაგრამ წამალმა უნდა დაძრას რა თქმა უნდა ეს სნარიადიც და ესე ვთქვათ გამყოლი და ფრთები. Ხო, რა თქმა უნდა, გვაქვს კიდევ ესეთი პოლევის ტყვიები. შეგვიძლია სადღაც 25 გრამიდან 40 გრამამდე გამზადება. Ну, ხო, პატარა რეკლამასაც ვრთავა, აბა, რა ქნა, ესეა ეს ხორება. Ხო, მოკლედ ესე. Მაგრამ ამჟამად ვისურვით ჩვენ როგორც წეგან ვახსენე, დათვის ექსპანსიურ ბღავილს. გამყოლი არის რა თქმა უნდა თავისი ოპტურატორით, არაფერი მას არ ჭირდება, წამალი ჩაიყარა, ეგრევე დაჯდა. რა თქმა უნდა, ფეხი არის ბოლომდე ჩასმული, მარტო სოკო ჩანს, ესე ვთქვათ, სოკო. Და всё. Მოკლედ, მეორე კამერამ ჩაისვარა, მინდოდა რომ ყოფილიყო ორი კადრი ერთ ეკრანზე, მაგრამ არ ივარგა. Ხო,
მეორე პატრონებს რაც შეეხება, ესენი არის ეგრეთ წოდებული დაზაკრუტკებული. მეორეები არის უბრალოდ ქოხად გაკეთებული, მაგრამ აქ უკვე მაქვს 1 და 7 წამალი მიცემული. Da, rato magasat sa gihsnit. Meore camali max, tu ar vtsdebi, es aris espanuri. Erti da 7 miveci. Erti da 7. Kho, moklet ese. Igive datvis bghavilzia. Oi, mecineti rom mecineba da, ekhla khalki ra. Kho, moklet. Ak aris kokhat gaketebuli. Da rato kokhat, ekhlave vitqi me amasats. Vitqi ekhlave me amasats. Kohat imitua megobrebo gaketebuli rom es plastiki aris am plastikze rbili shedarebit da gaslis momentshi ro damezakrutkebina kho zakrutka sanam gashlis ftebi ibritseba rats mi ar momtsons da gavakete ese kohat moklet ese ra vitsi Modis დავიწყოთ რაღაც გაურკვეველი წამალი რო გაჩვენეთ 2-დან 0 გრამით. Ხედავთ, აი სოკოლს წააგავს მაგრამ არაა სოკოლი. ყველა შესაძლებელია რომ სოკოლი აქვს გარეული. Ხედავთ, ხაკისფერი როა. Მაგრამ მეორე არის აშკარად არა სოკოლი. Ხო, ნუ რაცაა ესა, ეხლა კამერას როგორმე დავაფიქსირებ. Ხო, რა თქმა უნდა, მეგობრებო, კიდევ პატარა წაურეკლამებ ამ ტყვიებს. Ეს ტყვიები შეიძლება ვისროლოთ სრული ჩოკიდან თავისუფლად, იმიტომ რომ ფიზიკურად ტყვია ჩოკში არ ეხება, საერთოდ ლულაში ტყვია არ ეხება. ტყვია, ეგრეთ წოდებული წურვა მიდის მხოლოდ და მხოლოდ აემ პლასტიკის. Კარგით, ეხლა კამერას რამენაირად იმასვიზავ მე? Ხო, რა თქმა უნდა, იქ ისა გვაქვს. აქ ესა გვაქვს. Აბა, ეხლა აი ჩემი ორი ბიჭი. ჯეკა და ჯერი. ჯეკა და ჯერი. აი ესე რაღაცნაირად იმას ვიზავ. აი ესე, თავარი არ ვარ დაგვექცეს ეს კამერა ჩვენ მერე პროცესში. Ანუ ხუთს გავისვრით. Ხუთს გავისვრით, მივალთ და ვნახავთ რა იქნება. Აღნიშნავთ, ნატყიარებს და კიდევ ერთხელ. Არა ჯერი, მამას ბიჭი. Აჰა, მე მგონი რომ კარგია. Მოდი აქ ჯეკა. Არა, თქვენ საერთოდ აქ იყავთ. Ძალიან მოუხერხებელია. Მაგრამ 45 მეტრი აი აქ მოუწია, აი აქ არის ამაღლებული და ესე იგი ისე უბათქუნებს ხარში რომ ძალიან რა თან როგორ ჩანს ეხლა გაფიცხდა ეს წამალი და არ უნდა გილზის გამოგდება უკან მარა გამოიტანა თითქოს გამოიტანა გადი გადი დიდი სიამონებით რამეს დავიდებდი. Აუ ძალიან დამარტყა ხო? ჭდილში დავალაგე, მე მგონი მზე უშრება ამას. მოდი თქვენ საკა ჭდილში მეურეები, თორე ეს მოკლავს კაცო. იმენა ძალიან დამარტყა. ხო ჩავდე. ჩავდენე.
მგონი რომ ეს 2 და 0-იც ებევრა. ზამთარში 2 და 2-ზე ვისროლე და ესე არ მანგრევდა. უბლი. Ხო, რა თქმა უნდა, შიგ დარჩა გილზა. Ехла მე სანამ რამეს გავთვლი. ბლინ, აუ ძალიან უთავს. ო, რა წამალია ეს, არ ვიცი რა ჯანდაბა. მოდით მეგობრებო, სანამ დავაპაუზებ. მივიდეთ ერთი ვნახოთ, მაგრამ აი, ნუ არა, რა რაღაც გაუსაზლისი ის არის. გაუსაზლისი დარტყმა აქვს. ზამთარში ალბათ იმიტომ ვერ გრძნობდი, რომ ბევრი რომ მეცვა. არა, გამანებე თავით, ო ისეთ რო გაფიცხდა ეხლა თან მზეზე ალბათ რაღაც სასწაულად უბათქუნებს. გამანებე თავი არ მინდა. გადი. ხო. ნუ ერთი მოხედრილი აქვს. რა ძალიან მოკვირებს, როგორ მოვარტყი არ ვიცი, ნამდვილად. მაგრამ მეორემ სადღაც იქით გაყარა ტვერი. აი ეტყობა გამიქანავდა, რა ჯანდაბა ქნა არ ვიცი. მერე ნახავთ მაგებს სად რა მოხდა, მაგრამ ერთი აშკარად მოხდა ტო, აი. აუ, დათვის ბღავილი კი არა, ეს ჩემ ბღავილს უფრო და ემს გავსება, გამიქვავა ტო ის. ანუ დანარჩენი ნატყიარები ყველა გვაქვს აღნიშნული. აქ არაფერი აღარ არის. ხო, მოდით მეგობრებო, ეხლა რას ვიზავ? დავაპაუზებ. დავიმახსოვროთ ეს სურათი, რა თქმა უნდა. არ ვიცი, შეიძლება აქ გავაძვრინე, არა მგონია. ხო, დავაპაუზებ, იმას გავაცლი, მაგრამ აი გირზის გაბერვა ალბათ მორიგჯერზე იმას გვიდასტურებს, რომ 2-დან 0-იც ებევრა, ხო? ესე გამოდის. პაუზა ჯერჯერობით. მოკლედ გამოვიღე შამფურით. იმ დღეს დავტოვეთ ბიჭებმა ეს შამფურები და გამოდგა. აი რა ბავშია, ნუ ეხლა ეს ერთი რომელიც გამოიტანა, არაფერი უჭირს ისეთი. აი ნახეთ, ხედავთ? ადღლიზა რასაც ქვია რა. ხო, მოკლედ სამი ცალი დაგვჭა. რა თქმა უნდა, რამენაირად გავისვრი ამ სამ ცალს და აი რასაც ახლა მე ვატყობ, 1 და 8 ვაფშე მაგრად მოუხდებოდა ალბათ, რა არ ვიცი, რა ძალიან ტკივნეულია და ახლა არ ვიცი, ახლა ეგაცელა რას დავაბრალო მანდრაში რო ჩამაგდო თუ რა ვიცი რა, აი არ მიყვარს ხომ ეს უაზრო ბათქა ბუთქი. უაზრო რა, როგ ტკენს რა, უბედურია ტო, რა ვიცი. არც ვიცი რა დავიდო, რამე უნდა დავიდო, თორე დამანგრია. რა დავიდი, არ ვიცი. მოდი რა. აგე იქ რაღაცა გდია, მოვიტანე ხავე. რაღაცა ქურქის ის არის, ფუდი და გამოდგება რა. აი ესე რომ მივიდო, რა ვიბი, აღარ შემიძლია. ეს დამაგრი, გამოდი ახლა აქედან რა. მე გამაკეთებს რა. გადი. გადი უნდა ვისროლო, ბიჭო. აჰა, გადი მონა, გადი. გადი.
Me ehla isi ar momivides, rodis iqo, is imas ichirdeso, ra. U mais vibagunebs. Au, nesto. Es ra ubeduroba, tso. U ragatsnairat gauzleb, ra. O, ești amoigo, amoitana. Mara erti dar vaze met, eu apși agar ceau pri miamas. Arada ma obștide. Tyson Maroc, ai da gard ca sa da mie, sa ai grebi bagune, tra. Ai merge, ari e sa ca ce-o. Ai luat o socoli, da. Am ops. Deri. Aha, ai shampoo, shampoo, tati. Aha, tati, moidan, tati. Tati. Tati, tati suni maga sazdis. Meras mizi gata ka. Gadi vera keda ro. Eti tone yo sambo chiva. Otsjer una gadavqetso ikhe mishvelo sot. Minda arapedi agar minda ese. Getsodeba mama? Mama getsodeba? Oh, bele. Aba mividet nakhot ravi rebi vitsodvile ra. Gamodi shen mains. Gamovida. Moklet 1 da 8-ze meti mevsiu ak agar chavqri ra ararsebulia. Ari, risc amalia, auzi. Bete erisa, rajanta bisa, anis. Anis pirveli rogor gavart ekhla ek mipirs. Vai, vai, vai. Uf. Utvin okatsa utopio mkhreps angreso egria chemi isa ra. Chemi tsodoa ekhla. Uf. Ara, ara, arti s-ar montuns, gabnia. Gabnia, ara. Anu, a kehla ari da s-ar regulire beli, ra, ragacebi ari da s-ar regulire. Pirorikshi tsamali, ratkma unda. Meorikshi arvits. Gamochteba mere, ra. Taks. Erti sitqvit da ori gagebit. Ეხლა უკვე მე ხედავ სურათს. დიაგონალზია, ხედავთ? 1, 2, 3, 4. ეს იყო სკოჩი აღნიშნული, სკოჩი. სკოჩი იყო აღნიშნული და არა ნატყვიარი. ხედავთ? აი ეს ესეთნაირად იყო. 1, 2, 3, 4. მეხუთე დავკარგეთ, იმიტომ რომ არ მქონა მეხუთე დაბლა და როგორც ჩანს ალბათ დაბლა წაიღო. Ხო, წეღან ვიშოვე ეს დათვის ბღავილი ვიპოვე. Პაუზაზე რო გავედი და ნახეთ. ნახეთ რა ამბავშია. ხედავთ? მოკლედ დათვის ბღავილი არ ვიცი რამდენად, მაგრამ მე რომ აბღავლებს, ეკი ვიცი, აგე. უკან მიწაშია. Ნუ ეხლა რა ვთქვათ? რა ვთქვათ? Მე არ მომწონს, არ მომწონს. ჩემის როლაც არ მომეწონა
Da, rătcam unda și de gîți armonțoms. Echla, ez gaurkoveli bravili, rătcam unda meure ponzega davada, da iceva ucoe espanuri bravili. Mem goni aruigari espanuri. Da, ax markeri sada gwaqs aghnishnot eseni. Ai, ai ese. Ai sens de uhat, o ta e. Nu e sari dari, ora. Pirueli, pirueli, alotru. Sana mandraj da mi marte voda, et ova. Sana mandraj da mi marte voda, et ova, ra. Uca nari, sratka una mica. Ai ese angreb, sa gera dreși, că bismitas. Acum, hes, gam oligu gdiac. Gam oligu gdiai. Gam oligu gdiai, magram, titun tuia sadari. Am eu screpa homi, abaravici, tuia si seti iskahta șenci. Oi, mi mama zbici rogore, hamale, ba mama sa o. Gamudi, gamudi, gamudi. Gamudi, gamudi, mere mi un aukripo, gamudi. Asta este numit ce am icrepi. Gadi, gadi, ra, gadi. Nu uiti cum e aici, ma tragoi cu ceva. Metu n-ar uiti la toa ce te vede. Și că am icrepi de ecla. Am de mire, au crepi, pot mire. Gamodi, aba halx mine va chen, ue. Gaiți. Gamodi, ra, gamodi, un ahuer timainț. Gamodi, ai ce-a cuțit mă cebulie. Mocale trageri, ha, mirie și încoi la perie. Geri, mama, zahul. Comoclet mere imas vizavam eps am okhekav da tu rames vipovit vipovit ra kide imito ro saciroa khum kho moclet es aghnishnet kide virtkhel shevgn aghnishnot aghnishnot ra davimaxsorot 1 2 3 4 nu es aris albat gafantoa randomia. Ormut centimetri de metri gamodi se se diagonalze. Ormut centimetri de cuatra. Da, vedi tehla. Espanurat da va bravlot. Radkva una eha video iceleba, video didi gamodis. Magram. Da, uite. Da, se derogurda mejaha. Una gada maxi obicio. Imen ai laba uida mejaha. Cam a gizit și aia. Huliki. Ho, este Giori Danole, bigavis rolet, ehla gavis rit, ertida șuids. Igive, tona, toia, la vat kmunda. Taldet. Ai media. Imedia e ca armiza se gre, era armiz și Mara mai sunt la Davido și Sagatsa. Armina Radzala Madrebaci. Ai mi tot ar șeile, va zapur și era srola, era zapta și el ca ca ipo, i ca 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 Mă crude, mi aram poptezec la șezi daga. Ești să-ți gibe în aerat, mi bat cu nețrari, ești să-ți gibe în aerat.
Canuri amasa da jandaburi, ra. Rari capsule sa. Mă voi numi zapul stop sa gar gavisuri, agar mi. Dar ma ne vet hau, am zis da sangrevi. Ari sa drama. Mă goni vapshe gverdze mia, to. Mă goni. Ames panorma mă goni vapshe gaubera. Nu tu ierab ski ierab khedav da ierab. Vocale tra ai tamalze da. Chokaze ratkma una zalian bevri ramari ra damokidebuli. Dar atunci unam srolel de, ha romeli sroleli neva. Ai mena cheli din gamex, ara este actatul. Ara este panuri ar momentul. Apsi ar cea satriare. Esa tigive na irat beraps. Aha, vei gama uitat. Ეს პატრონები ალბათ ეს მასრები რა ვიცი მეოთხე თუ მეხუთე გასროლაა და ეგ არის მიზეზი თუ რა არის ვერ გეტყვით რა. Ce nizlia, tu ai răgaz tam pure, ra, tu ești tam cini. Tam cini Jerry mama s-a papsi. Gati, gati, gati. Da, e ca tu ești uitat cu eu. Ei, s-a stat ziloba agar minda, ra. Mara minda agunis noro espanurma. Is nagavi vapshe gaitana, ra. Is vapshe nagavi igo. Seri. Das meza saubi, bicho. Mas mamsi ali e sa patala. Hai gaiti una visrolo, gaiti eva una visrolo, gaiti! Hai gre, midi geni, midi capi. Capis de e garo.
Mă cai pe brațul acesta. O, acela e șuiegari, sau ce? Camu de Jerry. Ui, trener să am să ai hot puțe de mama de gândi că nu. Am ispanul meu, apoi parcheca uliga, e taragat sarvit. Parcheca uli. Mai ești monahvet sau heda, gurze. Ești monahvet sau heda, haide? Gurri parcheca ari. Mă rog, tu. Am cagat smoch de ești. Vai me, ce smoch e driada. Radreșia imena ce. Ho, rai, armi, cu arsul meu, ragat se bizi damal, bi, ragat e unul sniper, da, oh, ragat e unul, isri, ragat e unul, isri, ragat e unul, ragat e unul, ai sari, ragat sari. Moric Jerze Darts mundit, ro, tamals, didim nu șnelu box. Am lis navescas, rai, cu ele persac, nu știu el, rai. Idealul atru, da, s-o atruia, da, moget, onos, unde, cu ele persac, ia tahmo, ești manetan. Picio, rau, knat, o, da, hede, imena gadir culia. Heu, ma patie, mara. Ragi, o. Șentitru, șentitru, da, mi-i znebi, ho, gargatit. O ime, imena, ai gaudirki, o ime. Ai, sali, dat pis bravili espanurata. Mokale, tehame, David Riak, am ok cu ebi, cu ebis. Bolostura mea în ahev, în ahev, da? Tu arada raga, ikne. Mokale, este bine, gasat este aici deu. Ragat cum am soc olze. Arui se ha megobre vo beurskmeniat tuara, albat beurskmeniat ro. Saier tot pizza hits amali. Aru xteba o. Tuiton jacans. Da este spanuri, meream de neta tuici. Soc olze magrat pizza hia. Soc olze magrat pizza hia. Mocle tegre. Argi taba da gem și dobe bite hrada, tura mea bi am ok, o naho, merec ide gacine, taba, ger pauza zi, taba, eneb. Ho, ravi, rai, pirul în nasrol, mă arat cum o guli, magrega micheta, mere mi ori nasrol, dau carget, mere mesa, mi-o odheda, mi-o odheda, egari, era diagonal zera, asta mi-a. Mă suke, ho, ravi, cigaro, ce era. Da, țari egari. Este curat cum unul pirueli testi, geruar ragat cum unul magtuie bisese cu at gasportul e bași. Hodam na hotra, la ikneba, de na hotra, hot mere. Argi tava me govre, bă, elas ghisuret și dobas.